მოგესალმებით, მე ვახლავარ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სამართლის ფაკულტეტის მაგისტრატურის პირველი კურსის სტუდენტი გოჩა ჩადუნელი. მოგასწრებით ვიდეო ლექციას იპოთეკის სამართალთან დაკავშირებით. ზოგადად მიმოვიხილავ ქართულ სამოქალაქო საკანონმდებლობაში იპოთეკის სამართლის ჩამოყალიბებას და წარმოშობას და კონკრეტულად შევეცდები გადმოგვცეთ თუ რა ვითარებაა თანამედროვე კანონმდებლობაში. იპოტეკა კონკრეტულად წარმოადგენს ისეთ სამართლებრივ ურთიერთობას, რომელიც კრედიტორს აძლევს საშუალებას მოვალის საკუთრებიდან, უძრავი საკუთრებიდან უპროსწორად დაიკმაყოფილოს საკუთარი მოთხოვნა უპირატესად, რაც ნიშნავს შემდეგს, რომ ეს ქონება არის მისი მოთხოვნის უზრუნველყოფის საშუალება და ეს მოქმედება იმ შემთხვევაში, თუ მოვალე არ შეასრულებს ან არაჯერონად შეასრულებს დაგესრებულ ვალდებულებას. აქედან გამომდინარე, ძირითად სავალდებულო ურთიერთობის გარეშე იპოტეკის სამართლებრივი ურთიერთობა არ ხდება, რაც განვითარებულია მისი აქცესორული ხასიათიდან გამომდინარე. აქცესორობა ნიშნავს შემდეგს, რომ დამოუკიდებლად იპოტეკის სამართლებრივი ურთიერთობა არ არსებობს, ის აუცილებლად მიბმული არის სხვა სავალდებულო ხასიათის ურთიერთობასთან, მაგალითად სასესხო ურთიერთობებთან. ვინაიდან იპოტეკა დაკავშირებულია ქონებრივი ხასიათის სამართლებრივ ურთიერთობებთან, იგი შესაბამისად რეგულირდება სანიტო სამართლის ნორმებით. რაც გულისხმობს შემდეგს, რომ სანიტო სამართლებრივი ნორმების უფლებები და სანიტო სამართლებრივი ვალდებულებებია აღნიშნულთან გათვალისწინებული. როგორც ვიცით, სამოქალაქო კანონმდებლობაში სანიტო სამართლის ნორმები დალაგებული არის ეგრეთ წოდებულ განსაზღვრულ უფლებათა პრინციპის მიხედვით, რაც გულისხმობს შემდეგს, ანუ ისეთ იმდენი სამართლებრივი ურთიერთობის განხორციელებაა შესაძლებელი, რაც მხოლოდ კანონმდებლობაშია გაწერილი. კონკრეტულად ეს უფლებებია საკუთრების, მფლობელობის, აღნაგობის, ერუტუტის, უზურპუტის შესაბამისად, აქცესორული უფლებებია იპოტეკისა და აღნაგობის უფლება. ანუ ამ უფლებების კანონში პირდაპირ გაუთვალისწინებელი უფლებების გარდა სხვა სამართლებრივი უფლებების გათვალისწინება კონკრეტულ ნიბთან დაუშვებელია. იპოტეკის სამართლებრივი ბუნება ჩამოყალიბდა და წარმოიშვა ძველ რომსა და ძველ საბერძნეთში და შემდგომ ეტაპობრივად მოხდა მისი დახვეწა და თანამედროვე სამართლებრივ ინსტიტუტებში ჩამოყალიბება. იპოტეკის წარმოშობა, როგორც აღნიშნეთ, მოხდა ძველ საბერძნეთში. იგი წარმოადგენდა ხის ბოძს, რომელიც ჩაჭობილი იყო მოვალის უძრავი ქონებაში, კერძოდ მიწის ნაკვეთში, და ამ ბოძზე იყო წარწერა ჰიპოთეკა, რაც აღნიშნავდა შემდგომს, რომ ეს ქონება დატვირთული იქნა, დატვირთული იყო მოვალის სასარგებლოდ და იგი წარმოადგენდა მის მიერ, ესე იგი, მხარეებს შორის არსებული სავალდებული ურთიერთობის შესრულების გარანტიას. ჩემი აზრით, აგრეთვე მას უნდა ქონოდა ვიზუალური გაფრთხილების საშუალება. იგი უნდა ყოფილიყო ვიზუალური გაფრთხილების საშუალება, რომელიც სხვა კრედიტორს გააფრთხილებდა იმ შესახებ, რომ აღნიშნული ქონება უკვე და ესე იგი დატვირთული იყო პირველი რიგის კრედიტორის, ანუ პირველი მოვალის სასარგებლოდ. იპოტეკის სამართლებრივი ბუნების შემდგომი ეტაპი უკვე იყო ქირავნობის სამართალთან ერთად განვითარდა. აღნიშნული მოიცავდა ისეთ სამართლებრივ ურთიერთობას, მაგალითად შესაძლებელი იყო მიწის ნაკვეთის დაქირავება იმგვარად, რომ ამ მიწის ნაკვეთიდან მიღებული სამართლებრივი შედეგი, ანუ ნაყოფი, სულად არ შეეძლო წაეღო მოვალეს და არ შეიძლებოდა აგრეთვე ამ მიწის ნაკვეთის გასხვისება. პირველ რიგში უნდა დაკმაყოფილიყო მოვალის ინტერესები, რაც სწორედ თანამედროვე საიპოთეკო სამართლებრივი ურთიერთობის პირველი საფეხურია. ქართულ სამოქალაქო სამართალში იპოტეკის სამართლებრივი ნორმების ჩამოყალიბება ევროპული სამართლის რეცეფციის შედეგად შეიძლება მივიჩნიოთ და ასეც არის, რადგანაც მოგეხსენებათ, მე-20 საუკუნის დასაწყისში საქართველოს ანექსია მოხდა საბჭოთა კავშირის მიერ, რის შედეგადაც საბჭოთა საკანონმდებლო ნორმები დამკვიდრდა ჩვენს კანონმდებლობაში. საბჭოთა კავშირი საერთოდ კერძო საკუთრების არსებობას გამორიცხავდა, ყველაფერი სახელმწიფოს ხელში იყო თავმოყრილი, მთელი უძრავი ქონება სახელმწიფოს გავლენის ქვეშ იყო მოქცეული. აქედან გამომდინარე, კერძო სამართლებრივი ხასიათის ურთიერთობები და კერძო სამართლებრივი ხასიათის მოწესრიგებელი ნორმები კანონმდებლობაში საერთოდ არ იყო ჩადებული, რადგანაც კერძო საკუთრება არ არსებობდა, არ არსებობდა მასთან დაკავშირებული სხვა სანიტო სამართლებრივი ურთიერთობები. დამოუკიდებლობის აღდგენის შემდგომ
შესაბამისად საქართველოს კანონმდებლობაში, კერძოდ კონსტიტუციაში ჩადებული იქნა შემდეგი ხასიათის ნორმა, რომ საკუთრების უფლება დაცულია და აღიარებულია სახელმწიფოს მიერ, დაუშვებელია მისი, ასე ვთქვათ, დაუშვებელია მისი ჩამორთმება, ასევე დაუშვებელია მისი შეძენის, გასხვისების ან მემკვიდრეობით მიღების საკუთრო უფლების აკრძალვა. რადგანაც საკუთრების უფლება აბსოლუტურია და ის საკუთრეს აძლევს იმის საშუალებას, რომ იმგვარად განკარგოს და გამოიყენოს ან ისარგებლოს ამ ნივთით, როგორც თავად მოესურვება, ოღონდ არ უნდა დააზიანოს მესამე პირის უფლებები. ამ შემთხვევაში შესაბამისად საკანონმდებლო ნორმაში გაჩნდა ესეთი სამართლებრივი ხასიათის ურთიერთობები, როგორიცაა იპოთეკა და ასე შემდეგ. რაც შეეხება იპოთეკის სამართლებრივ ხასიათს, ჩვენი კანონმდებლობა მას შემდეგნაირად განმარტავს, რომ ეს არის მოვალის უზრუნველყოფის, ესე იგი მოვალის მხრიდან აღებული ვალდებულების შესრულების გარანტია კრედიტორის სასარგებლოდ. იგი, ასე ვთქვათ, დაკრედიტების მოქნილი სახეა, ანუ დაკრედიტების მოქნილი სახეა, ანუ მოვალე და კრედიტორი დადებენ სამართლებრივი ხასიათის ურთიერთობას, მაგალითად სესხზე, შემდგომ დატვირთავენ რაიმე სახის უძრავ ქონებას, რომელიც შესაძლებელია სულად არ იყოს მოვალის საკუთრებაში, იყოს მესამე პირის გამგებლობას განეკუთვნებოდეს, და თუ დაუშვათ შემდგომ მოვალის მხრიდან არ მოხდა სამართლებრივი ვალდებულების სრულად ანაზღაურება, ამ შემთხვევაში დაკმაყოფილება მოხდება სწორედ ამ უზრუნველყოფილი ქონებიდან. თუმცა აქ მთავარი გარემოება და ეს გარემოება ის არის, რომ აუცილებელია აღნიშნული სამართლებრივი ურთიერთობა დარეგისტრირდეს საჯარო რეესტრში. საჯარო რეესტრის რეგისტრაციის ავალდებულობის ხასიათი გამომდინარეობს სწორედ იქედან, რომ რადგანაც საკუთრება აუცილებლად დარეგისტრირებული უნდა იქნეს საჯარო რეესტრში, აქედან გამომდინარე არსებობს იმის საკანონმდებლო საფუძველი, რომ აუცილებლად საკუთრებასთან დაკავშირებული ნებისმიერი სახის სამართლებრივი ურთიერთობა დარეგისტრირდეს ანალოგიურად საჯარო რეესტრში. რაც გამომპირობებულია იმით, რომ სახელმწიფო იცავს საკუთრების უფლებას და აძლევს, იძლევა იმის მხარ გარანტიას, რათა უნებლიეთ არ მოხდეს მისი დაკარგვა რაიმე თვალთმოხცული გარიგებების ან მოტყუებით დადებული გარიგებების საფუძველზე. ასე ვთქვათ, საჯარო რეესტრი ეს არის პირველ რიგში, საჯარო რეესტრი პირველ რიგში მოვალეს, პირველ რიგში უკაცრავად მოვალეს აძლევს იმის გარანტიას, რომ მისი უფლება, რომ უზრუნველყოფილი აქვს ეს ქონება, დაიკმაყოფილოს უპირატესად აღნიშნული ქონებიდან საკუთარი მოთხოვნა და ასევე ეს ასევე მისი მოთხოვნის უზრუნველყოფის საშუალება აღიარებული იქნება, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს მიერაც. ასევე მოვალეს აძლევს იმის გარანტიას, რომ მას სხვა მესამე პირი კრედიტორის გარდა არ წაუყენებს აღნიშნულ იგივე მოთხოვნას. აქედან გამომდინარე, საჯარო რეესტრი ერთი მხრივ, ასე ვთქვათ, როგორც მოვალეს, ისე მოვალეს მყარი დაცვის გარანტიას წარმოადგენს. იპოთეკის დადგენის საჭიროებისათვის კანონმდებლობაში ორი, ასე ვთქვათ, ორი სახე არსებობს. უფროსორად კანონმდებლობიდან გამომდინარე პრაქტიკაში ეს შეიძლება იყოს ძირითადი სავალდებულო ხასიათის ურთიერთობა, რომელიც წერილობით ფორმდება. შეიძლება ამ წერილობით დოკუმენტში გაწერონ მხარეებმა ასეთი სახის დანაწესი, რომ მათ ძირითადი ვალდებულების უზრუნველსაყოფად დადეს იპოთეკის ხელშეკრულება, მაგალითად სესხის ხელშეკრულება გააფორმეს და შემდგომ ამავე სესხის ხელშეკრულებაში ჩაიდო ესეთი რამ, რომ ამის უზრუნველსაყოფად დატვირთული იქნა მოვალის ბინა ან უძრავი სხვა სახის ქონება. თუმცა შესაძლებელია სესხის ხელშეკრულების გვერდით ასევე გააფორმონ იპოთეკის ხელშეკრულება და ყველა შემთხვევაში აუცილებელია ეს დაადასტუროს ნოტარიუსმა და ამის შემდგომ აღნიშნული მონაცემები შეტანილი იქნება საჯარო რეესტრში და მოხდეს მისი რეგისტრაცია. რაც შეეხება საკითხს, თუ რა მონაცემებს უნდა შეიცადოს საჯარო რეესტრში, საჯარო რეესტრის მონაცემები, აუცილებლად უნდა იყოს მასში აღნიშნული, თუ ვინ არის იპოთეკარი, თუ ვინ არის მოვალე. შესაძლებელია მოვალე და მესაკუთრე იყოს ერთი და იგივე პიროვნება. ასევე უნდა იყოს მოთხოვნის არსი, მოთხოვნის რაოდენობა და მისი შესრულების დრო ზუსტად აღნიშნული. საჯარო რეესტრი არის მისი არსიდან გამომდინარე ყველასათვის ხელმისაწვდომი. აქედან გამომდინარე
ყველა თითოეულ მოქალაქეს შეუძლია მისი მონაცემებით სარგებლობა. ესა მის მონაცემებით სარგებლობა, ანუ სამოქალაქო სამართლებრივი ურთიერთობის არსიდან გამომდინარე, იგი არის მოქალაქის თავისუფლების დაცვის ერთ-ერთი მყარი გარანტია, რომელიც სამართალ სუბიექტს აძლევს იმის საშუალებას, რომ ნებისმიერი სახის ურთიერთობა დაამყაროს ან არ დაამყაროს რომელიმე პირთან, აქედან გამომდინარე მას შეუძლია წინასწარ მოიძიოს მისი შესაძლო მოვალის ქონებრივი მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია, კონკრეტულად განსაზღვროს თუ ვისთან უნდა ქონდეს ურთიერთობა და ამის შემდგომ შევიდეს მასთან სამართლებრივი ხასიათის ქმედებები, სამართლებრივი ხასიათის ურთიერთობებში. მაგალითად, ამის ნათელი შემთხვევა ის, რომ როდესაც კანონმდებლობითაც არის აღიარებული, რომ მოვალეს შეუძლია საკუთარი ქონება კიდევ ერთხელ სხვა უკვე სხვა კრედიტორის სასარგებლოდ დატვირთოს სამართლებრივი შეზღუდვით, მაგალითად იპოტეკით, და ეს სულაც არ იქნება პირველი რიგის იპოტეკარის უფლების დარღვევა. ამ შემთხვევაში პირველი რიგის იპოტეკარის უპირატესი უფლება უზრუნველყოფილი და აღიარებული იქნება, რადგანაც იგი მან თავის სამართლებრივი ურთიერთობა დაარეგისტრირა საჯარო რეესტრში. სწორედ საჯარო რეესტრი ადგენს იპოტეკარების დაკმაყოფილების რიგითობას, როცა მოთხოვნის შესრულების დრო დადგება. ამ შემთხვევაში ეს სულაც არ იქნება, ასე ვთქვათ, რომელიმე იპოტეკარის უფლების დარღვევა. ანუ აქ მოქალაქეები, უფრო სწორად კი კერძო სამართლის სუბიექტები, თავად განსაზღვრავენ თუ ვისთან უნდა შევიდნენ ურთიერთობაში, თუ ვისთან შეიძლება დაამყარონ ურთიერთობა. აქედან გამომდინარე, ეს არის, როდესაც ხელშეკრულება დგება, როგორც ვთქვით, ხელშეკრულებას აქვს კონსენსუალური ხასიათი და ის არის ორმხრივი ან მრავალმხრივი შეთანხმება. აქედან გამომდინარე, ესე იგი ორმხრივი ან მრავალმხრივი შეთანხმება, რომელიც პირადი ნების საფუძველზე ვლინდება და შესაბამისად მათ აძლევს საშუალებას საკუთარი ქონება ან საკუთარი უფლებები გამოიყენონ იმგვარად, რათა არ მოხდეს პირადი ინტერესების დარღვევა და ასევე არ მოხდეს სხვა მესამე პირთა, ასე ვთქვათ, სამართლებრივი შეზღუდვა. რას გულისხმობს აღნიშნული? ესე იგი, აღნიშნული გულისხმობს ესეთ რამეს, რომ შესაძლებელი არის, ანუ იპოტეკის არსიდან გამომდინარე, რადგანაც ის არის სტაბილური, მობილური და ასევე მოქნილი სამართლებრივი ინსტიტუტი, სრულებით შესაძლებელია სხვისი ფულით, სხვისი სამართლებრივი ქონებით, ასე ვთქვათ, მიიღო რაიმე სარგებელი და აქედან ორივე მხარე კმაყოფილი დარჩა ამ სამართლებრივი ურთიერთობით. ამისათვის აუცილებელი არის თითოეულმა მხარემ ერთმანეთის შესახებ ინფორმაცია გაიგონ. მაგალითად, კრედიტორს შეუძლია, როდესაც სამართლებრივი ურთიერთობაში შედის, მაგალითად სესხს აძლევს მოვალეს და ამის უზრუნველსაყოფად ტვირთავს მის ქონებას, სრულებით სავსებით შეუძლია მივიდეს საჯარო რეესტრში, გაიგოს ინფორმაცია მისი ქონებრივი მდგომარეობის შესახებ, დარწმუნდეს, რომ მისი ქონება თუ დატვირთულია სხვა იპოტეკით, რა რაოდენობის ამის პირველი რიგის იპოტეკარის მოთხოვნა და შეძლებს თუ არა შეუგულგონ უკვე საკუთარი მოთხოვნების დაკმაყოფილებას. აქედან გამომდინარე, სამოქალაქო სამართლის, ასე ვთქვათ, მოქნილება სწორედ ამაში ვლინდება, რომ შეუძლია თითოეულ მოქალაქეს თავად განსაზღვრონ თუ რა სახის სამართლებრივი ურთიერთობა უნდა დაამყარონ, რა დონეზე და რა შესაძლო, ასე ვთქვათ, რისკები არსებობდეს აღნიშნული ურთიერთობიდან გამომდინარე. დღეისათვის, ასე ვთქვათ, შევაჯამებ, რომ დავიტყვი, რომ ესე იგი, იპოტეკა, ეს არის იპოტეკით შესაძლებელი არის ისეთი სამართლებრივი ურთიერთობის წარმოშობა და ჩამოყალიბება, რომელიც, ასე ვთქვათ, საშუალებას მიცემს ორმხრივ ურთიერთობებში, როგორც კრედიტორს, ისევე მოვალეს, მშვიდად და, ასე ვთქვათ, თანასწორად განახორციელონ გარკვეული ვალდებულებები, გარკვეული უფლებები და ამისათვის გამოიყენონ, ასე ვთქვათ, ნებისმიერი, ასე ვთქვათ, სამართლებრივი ხასიათის ურთიერთობა, რომელიც სამოქალაქო კანონმდებლობაშია გაწერილი და, ასე ვთქვათ, ნებისმიერი სახის ქმედება განხორციელებული იყოს ორმხრივი ნებიდან გამომდინარე. ეს იყო იპოტეკასთან დაკავშირებით ჩემი პირველი მონოლოგი. შემდგომი მონოლოგისათვის ვეცდები უფრო დეტალურად განვიხილოს საიპოტეკო სამართლის
ინსტიტუტები შევეცდები საზოგადოებისათვის მისაღები და ადვილად აღმადი გამომივიდა შემდგომი მონოლოგი და დიდი მადლობა მოგახსენებთ ყურადღებისთვის.